ყველა ადამიანს აქვს პრობლემები. Თქვენს მეც პატარა ბავშვებსაც და შეიძლება ხა იფიქროთ მე რა ეგეთი პრობლემა შეიძლება მქონდეს. მაგრამ ჩემთვის დაუშვათ რამდენიმე წლის წინ ისეთივე დიდი პრობლემა იყო ლექსების სწავლა ქართულში. როგორც დაუშვათ თქვენთვის არის მაგალანა ზავერადებადი სამსახურის ზევნა მაგალითად. იმიტომ რომ ეს ლექსის სწავლა მე ძალიან არ მიყვარდა, განა იმიტომ რომ არ შემეძლო და არ მქონდა წიგნი ან რამე. არამედ არ ყავი ამით გატაცებული და არ მესმოდა რატომ აგეკეთებია ესეთი რაღაც, რაც როდესაც ეს არ გინდოდა. Და ანუს მეუბნებოდი, არ მინდოდა რომ ამ ლექსის მოყოლაში ჩავფლობებულიყავ, იმიტომ რომ მე ეს გამოიწვევდა ნეგატიურ დამოკიდებულებას შემდამი, მშობლების მიმართ, მასწავლებლების მიმართ და შემდეგ ორიანების ჟურნალში და ასე შემდეგ. Და მე მეუბნებოდი რომ არა მარტო ქართულში, კიდევ რაღაცეებში, რომ მე როცა რაღაც მინდოდა, უნდა თუ მინდოდა ამის გაკეთება, უნდა მომენდომებია და ალმა დამეზარებინა. მე ამას რომ მეუბნებოდნენ, დავფიქრდი თვითონ სიტყვა მონდომებაზე. როგორ და მოდის ეს სიტყვა მინდა აქედან. და როგორ შეიძლება ადამიანს რაღაც უნდოდეს ამავდროულად და ამავდროულად მას ეს არ უნდოდეს. ანუ გამოდის რომ მე ეს რაღაცა უნდა შემეყარებია. და შევეცადე შემეყარებია იმითი და ჩამედო ის აი ამ საქმეში, რაც მე უკვე მიყვარდა ძალიან. და ეს იყო ხატვა. მე ხატავდი 2 წლიდან და ხატავდი თითქმის ყოველ დღე. ხატავდი იმიტომ რომ ჩემი თავი მოწყენილობისგან მომეშორებია. ხატავდი იმისთვის რომ რაღაც შექმნა მინდოდა. არა, უფრო სწორედ იმის გამო კი არა რომ მე ამის შექმნა მინდოდა, არამედ იმიტომ რომ ეს სიამოვნებდა. და ოდექი და ეს ლექსი დავხატე. შეიძლება ხა ეს არ იყოს დავხატე პიკასოს შედევრი, მაგრამ ეს ჩემთვის წარმოადგენს რაღაც ინფორმაციის ისეთ მარაგს, რომელიც ჩემთვის უფრო გასაგები იქნებოდა და როდესაც მე ეს ნახატი დავხატე, როდესაც ჭირდებოდა სადღაც 1-2 საათი მესწავლა რაღაც ლექსები, ამაში დამჭირდა სადღაც 1 ამ ნახატზე გადახედვა და შემდეგ 5 წუთი, მაქსიმუმ 5 წუთი დამჭირდა ამის სასწავლად. ეხლა თქვენ ამ ნახატს უყურებთ და აბა ვინ გამოიცნობთ დაუშვათ რომელი ნახატი არის. ზეოთი ბათუსა, დიახ. შემიძლია ახლა ეს ლექსი დღესაც გითხრათ. მოგიყვეთ. ზეოთი ბათუსა, ზეოთი ბათუსა, ლოცვად მუხმოყრილი გრალს შევედრები. ინც იგი ვინც მიყვარდა დიდი სიყვარულით, ფრთები დაიფარე ამას გევედრე. როდესაც ამას შევხედე, აღმოჩნდა რომ მე დროს დავზოგე. ისეთი რაღაც გავაკეთე, რაც გამეცნა კიდევაც და სასაცილო იყო და საყვარელი იყო და ესეთი იყო. ესე ვთქვა, ისეთი ინფორმაციის მარაგს წარმოადგენდა ჩემთვის, რომელიც უფრო გასაგები იყო და დროს დავზოგე და იგივე შედეგს მივაღწია, რისის შედეგის მიღწევაც მინდოდა, უბრალოდ უკეთესად. შემდეგ გადავედი კომაროვის სკოლაში. კომაროვის სკოლაში, როგორც ალბათ ზოგმა იცით, აუცილებელია რომ იცოდე ფიზიკა, მათემატიკა და ესეთი მათემატიკური საგნები ძალიან მაღალ დონეზე, თორემ არ იქნები კომაროველი და გამოგაპანღურებენ იქიდან. ესე იგი, თავიდან მაინტერესებდა რაში იყო საჭირო ფიზიკა. და თან ისეთი მასწავლებელიც მყავდა, რომელიც მოდიოდა და უბრალოდ იტყოდა ფორმულებს, რომ მე ეს უნდა მცოდნო და ეს ფორმულა ესე უნდა ესე იყო, ეს ფორმულა ესე იყო და მე უნდა გამოსულიყო და ეს ფორმულები დაფაზე მეწერა, მაგრამ არც კი დიდად არ გვეხსნიდა რა რატომ რა იყო ეს ფორმულა, რას წარმოადგენდა, საიდან გამოიგონეს ეს ფორმულები და ასე შემდეგ. არ აწვრილებდა ამ ყველაფერს. და შეშავამდე ფიზიკას ძილეთ არ შემიყვარდა და არც მათემატიკა. შემდეგ საერთოდ ცოტა რაღაც ისეთ აზრებში წავედი და საერთოდ სწავლაზე ავიღე ხელი, იმიტომ რომ რაღაც მართლა არისო აღარიყო ჩემთვის ესეთი მნიშვნელოვანი და რატომღაც ჩავთვალე რომ არ არისო საჭირო განათლება და ასე შემდეგ. და მე მაგრამ
შემდეგ უკვე როგორც ქართულის ლექსებზე მოხდა, ნიშნებიც არ იყო დამაკმაყოფილებელი და ოდიქიდა იქნებ რამე სხვანაირად შევხედო, სხვანაირი პერსპექტივით შევხედო ფიზიკას. აღმოჩნდა რომ ფიზიკა არის ანტი ფანტასტიკა და ფანტასტიკა ძალიან მიყვარს. ფანტასტიკას ხატავ, ფანტასტიკურ ფილმებს უყურებ, ფანტასტიკურ ანიმაციებს უყურებ და ასე შემდეგ, ფანტასტიკურ თამაშებს თამაშობ და ასე შემდეგ. და აღმოჩნდა რომ ფიზიკა არის ანტი ფანტასტიკა და ანპირიქით. ფანტასტიკა არის ანტი ფიზიკა. ანუ რაც ხდება რეალობაში, ის და რაც ხდება ფიზიკაში, იმ ერთმა ადამიანმა, რომელმაც დაინახა, რომ ნიუტონის ვაშლი ჩამოვარდა, მიფიქრა, რომ იქნებ არ ჩამოვარდნილიყო, რა მოხდებოდა, აი, იქნებ აყოფილიყო, იქნებ განსხვავებული ყოფი იქნებოდა, განსხვავებული რო ყოფილიყო და უშოთ მიზიდულობის ძალა. ეს ძალიან ესეთი მაგალითი ავიღოთ. როგორი იქნებოდა სამყარო? და ასე შეიქმნა ვთქვათ ფანტასტიკა. როგორი იქნებოდა? როგორი იქნებოდა, რომ ეს ესე არ ყოფილიყო? აი, ეს არის ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც ცხოვრობს დღევანდელ დედამიწაზე. ეს არის ადამიანი, რომელიც ცხოვრობს შეცერებით უფრო გაცილებით დიდ გრავიტაციის მქონე პლანეტაზე, ანუ უფრო დიდ პლანეტაზე. და შემდეგი ეს არის, სადაც ადამიანი ცხოვრობს ისეთ პლანეტაზე, სადაც არის ძალიან დაბალი გრავიტაცია და უკვე მას თავისი ფრთებით შეუძლია თავის მასის დაძლევა. ანუ აი ზუსტად აი ამ ჟესი, აი ამ კოეფიციენტის ოდნავი ცვლილებით ჩვენ ადამიანის ფიზიონომია შევცვალეთ და გამოგვივიდა ფანტასტიკური, თუნდაც ფანტასტიკური ნოველის არსებები. ზუსტად აი ამ დროს დავფიქრდი, რომ რამდენად მნიშვნელოვანია კონდეს შენი საკუთარი პერსპექტივა ცხოვრებისადმი. ანუ შემდეგ მე დავიწყე ყველანაირი ნიუთების და ყველანაირი ყოველდღიური რაღაცების, რომელსაც მეუბნებოდნენ, რომ ცხოვრება ესე უნდა და რაღაცა, მე ვცდილობდი, რომ ჩემი ცხოვრების წესი გამომემუშავებია ჩემს ტვინში. და ყველაფერზე დავიწყე, დავშოთ, რომ დავინახავდი ვაშლს, დავიწყე მისი გაშარჟება და ყველანაირი შემდეგი ნიუთების და შევქმენი ესეთი ირეალური ფანტასტიკური ჟანრის ნახატები. ხო და ზუსტად აი ეს ადამიანები, მე დავფიქრდი, რომ ზუსტად ეს ადამიანები, რომლებიც ყველაფერს სხვანაირად უყურებდნენ და ჯორდანო ბრუნო რო ფიქრობდა, რომ დედამიწა ბრუნავდა და ნიუტონმა რო დაინახა, რომ ვაშლი ჩამოვარდა და არ გაუკვირდა და დაფიქრდა ამაზე, ზუსტად ეს ადამიანები იყვნენ, რომელმაც შეცვალეს სამყარო და დღეს ჩვენ აქ ვართ. ზუსტად ეს ადამიანები იყვნენ, რომლებმაც გვაჩუქეს ახალი ცხოვრება. და დღეს კიდევ ესეთი რაღაც გავიგე, რომ კონფუციმ, ცნობილმა ჩინელმა ფილოსოფოსმა თქვა, რომ იპოვე შენი საყვარელი სამუშაო და აღარასდროს აღარ მოგიწევს მუშაობაო. და მე შემგთავაზებთ, რომ არ არის აუცილებელი, რომ პირდაპირ ყველაფერს ზედაპირულად შევხედოთ და აი ეს სამუშაო მჭირდება, იმიტომ რომ ბევრი ფული მექნება და მე ჩემ ოჯახს მოვლი და რაღაცა. არამედ შეგვიძლია ჩვენ ეს საქმეები გავხადოთ ჩვენთვის საინტერესო საქმეებად. ანუ ჩვენი შემოქმედებით უნარი ჩავდოთ მასში და ჩვენი ყველაფერი იქნება კარგად. მადლობთ.